უსმენ უბანი ქარებიც და ბითების სინთეზს. ეს საუბარი ჩემში აღვიძებს წერის მიზეზს. წერის უნარი როცა აძინებს აფორიზმებს, რეპერტუარი ჩამოიტოვებს ანალიზებს. ვერ დააკნინეს ჩემი კალამი მახვილი, ჩემი მართალი აზრები სულიდან ამოძახილი. წერტილის ბოლოს ძახილი აზრი მელანი დაღვრილია. ეხა მოგიყვები ჰიპ-ჰოპი თუ რა ხილია. ნაწერი ფასდება თუ შინაარსი ნამდვილია, თუ კი მასში ასახული მოქმედება განცდილია. არწივი დაჭრილია, მაგრამ ინარჩუნებს სახეს, ამიტომ გასაცდელში მეტი დაფიქრება გმართებს. როცა აზრით ჩანაწერებს ეპიკურად ამხელს, რეპი რთულად გასაგებია და ვერ იაზრებს. გეიაზვეს და სვი აზის იმედად დარჩ. თავქუდმოგლეჯილი გარბი ხარ შენ თავდა ხმარში, შუა ზამთარში ისევ მარტო მივაბიჯებ ქარში. წინადადებები დატენილი იარაღში, მთელი ცხოვრება მე მხოლოდ უფალთან ვარ ვალში. ბევრი სუფრასთან დალხინში მაგარია თმაში, მაგრამ სად არიან დროთა ომიანობაში, მზად არიან გადადიან უცხო მხარეს მონობაში. მე მარტოობაში სისრულეში მომყავს წლები, მეც თვის ვისურვებდი ისევ მისმეს ჩემი ძმები. შენ კი მეგობარი წარმატებას გისურვებდა, მისი სურვილი სისულელეა გისრულებდა. მისი წყურვილი იყო რომ წამოგედო ფეხი, აი როგორია შესაფერხებელი წნეხი. აი როგორია ვესტი, ბაზარია ხისტი და კედლებზეა ნესტი. მუქი პესიმისტი, იგივე პროტესტით, იგივე კონსპექტით და იგივე კონტექსტით. აკლავს ბაუნსს და თავს ამაურას აკლავს, გაუკვალავ გზასა დგას, ბრას გავს და ამ დას გავს. რითმების მე ვაძლევ მას და ქარგავს ამ ამბავს და კარგავს შინაარსს, ჩამოაშორებს აზრს. უწევს ბას დარაბას, ხურავს და იღებს ხმას, უკრავს ბარაბას, თითქოს და ყურის ბარაბას უტყნავს. ხალხს ჩაესმის უბანს, ვერ იგებენ საუბარს, ამანდელი საურას, მხარს ის როგორ აუბამს. უღირსებს უღირს, მაგრამ მე არ მიღირს, ტოვებ წარმოდგენას სულელიც და მიამიტის და ისევ მიამიტო, გახსენებ მიამითი, გარშემო ისევ ღამია ყოველი დღიამითი, დახიე რეალიტი, წაშლილი ფანტაზიით და ვისი დამცირებაც შესაძლებელია ტყვიით და რისი აცილებაც შესაძლებელია მიზნით და ვისი გაცივებაც შესაძლებელია სიტყვით. შეუნდობელი ფინალი ჩემი ფიქრის მეთოდი, შეუცნობელი ლირიკა გაუგებარი ხოდი, შეუპყრობელი გონებით არავის გავუტოლდი და ისევ დინამიკებში ბაზარი ისმის ოლდი. ყველა თავის ფეხზე მიზდაგებულ მახეს ირგებს, დრო თავისით ყველა სახეებზე ახევს ნიღბებს, მე კი როგორც გალა აღარ ველი მნახველს ვინმე, ლირიული ფანტომასი მუზა ყველა სახეს იღებს. ფიქრი ჩანაწერებს არ აღიარებდა, მამუკალამს აიღებდა და შეღამებისას წერდა, იმ ნაწერებს სხვა ხასიათი ახასიათებდა, ისე ხედავდა რომ მას არავისთან არ აზიარებდა. მე ვიცოდი დრო გავიდოდა აზრებს დაარბევდა, დინამიკებში ფაქი მთელი ღამე ტრიალებდა, ტელევიზორი უკვე ნათელ ფერებს აჩვენებდა და ეგზიბიტი ძველ მანქანებს ამარიაჟებდა. მერე ეჯიბრები ვის ან რის ფასად ღირს, ვატყობ მასებს გასადის, მათზე ფიქრიც არ მიღირს, ფიქრი მახვილს ასახავს, ისევ იდეებს ჭრის და ამ იდეების წყობა ისევ არავინ იცის. ამიტომ გრაალიდან შხამიან წყალს ვაქცევ მე, ღამის სიჩუმეს პოემად გადავაქცევ მე, ჩემივე ოთახიდან საიქიოს ვაღწევ და სასახლეებს ჩემი ქოხის მიდამოებს ვარჩევ. გარშემო ყველა ისევ არაუდით საუბრობს, არ მოითმინო მერე დრომ დაასათაუროს, დაღი დაასვას ღამეს აღიაროს ალღო აუღოს, ნაღრიალები გალობით კარი ოცნებას გაუღოს. ვებრძვი უკურნებელ სენს ჰიპ-ჰოპს, სახეს გავიხსენებ შენს და სითბოს, ქარებს გამოვატან ვერსს და იცნობს, გული გამალებით ცემს და გიხმობს. Hands on the track.